სოფელ არგვეთაში მცხოვრები მარტოხელა მოხუცი შემწეობას ითხოვს. 78 წლის თალიკო ზიბზიბაძემ სოციალურ სააგენტოში განცხადება მას შემდეგ შეიტანა, რაც საცხოვრებელი სახლი დაეწვა. 10 ნოემბერს გაჩენილმა ხანძარმა მას სახლი და ყველა საყოფაცხოვრებო ნივთი გაუნადგურა. პენსიონერი ქალბატონი აივნის ქვეშ უკვე მეოთხე თვეა ცხოვრობს. Maglaveti da cecxliari viqvide khalko mishvelat mishvelt ver gaigona mezoblobam ver gaigona mirbodi cecxshi dasatsvavat წვიმიან დღეებში მარტოხელა პენსიონერი მეზობლებთან ათევს ღამეს. ხანკი როგორც თავად ამბობს საბნის ზემოდან ცელოფანს იტანს, რადგან სახელდახელოდ მოწყობილი სახურავიდან ჩამოსული წვიმისგან თავი დაიცვას. სოფელი მაშინ თოდები ხმარ, რაც საშუალება ჰქონდა, ზოგს 10 ლარი, ზოგს მეტი, ზოგს ნაკლები კიდე და მეხმარა და იჟეშტი ვიყიდე, თუ დავაფაროთ. ეს კრასკა ზეხანაც თქვი, რომ აქში შემოსულ ადამიანის ჭვარტლის სულად ხარ და ვერ გაჩერდებოდ. ეს ემან გოუსო მერე და შემოვედი თაკამარ. დაიწყო წვიმა იმერე, როგორც გარეთ წვიმდა, ისე სახში წვიმდა. დავწვევი ღამე აღკლიონკა, სავიღებ, გადავიფარებ ზეიდან. და წევარი ისე თელი ღამე. კი ხედავთ რა სიტუაციაა. მეზობლების დახმარებით შევიძინეთ ეს ჟეშტი. დავაფარეთ. მაგრამ წყალი მაინც ჩამოდის და ამ წვიმიან ამიჩი სულ წყალშია წყლით ივსება ეს სახლი. თალიკო ზიბზიბაძის მდგომარეობას მეზობლებიც ადასტურებენ და სოფლის სახელით მარტოხელა მოხუცისთვის სახელმწიფოსგან დახმარებას ელიან. ალბატონის სიტუაცია თქვენ შეხედეთ რა დღეში არის. ჭირდება დახმარება, ვერში დგომარჯდება და სოფელში არ ჩვენ ახსნა სახსარის ვისახს სოფელში რომ ერთმანეთს დავეხმაროთ. ასე ფიზიკურად თუ დავეხმარებთ რაღაც დავეხმარებთ რაღაცა შეტო რა. როგორც ასე თანხით აქ მეტია საუბარი ამას. დახმარება თუ რამე შეიძლება და თუ შეიძლება ის პატარა სოციალური თუ რაღაცა ალბათ საკმარისი კი არ იქნება, მაგრამ პატარა შაღავათი ექნება მოხუც ადამიანს. სარეიტინგო ქულების შესახებ, რომელიც 86000 შეადგენს, სოციალური სააგენტოში მისვლის შემდეგ შეიტყო. გადამოწმებისთვის სოციალური დაცვის სამინისტროსაც მიმართა, თუმცა როგორც გვაჩვენა სოციალური უწყებიდან ჩამოსული განცხადების მიხედვით, ქულები არ შეიცვლება და ახალი განაცხადის შეტანის უფლებაც 2017 წლამდე აღარ აქვს. ვილიში გავაგზანე განცხადება ზაზა სოფრომაძესთან, ხო და მომივიდა იგივე პასუხი. აწერან ხსა ნინო ჭიღლაძე განცხადების ბოლოს, რომ ესე იგი ეს ქულები დარჩება ისევ ისევაო. ადგილობრივ სააგენტოში სატელევიზიო კომენტარისგან თავი შეიკავეს და პრეს სამსახურთან გადაგვამის ამართეს. არის თვალისწინებს თულად შემწეობას. გავიმეორებ, რომ დეკლარაციაში მოყვანილ მონაცემებს თუ არ ეთანხმება, რა თქმა უნდა, მათ შეუძლია, რომ გააპროტესტოს და გაასაჩივროს ეს მონაცემები. თუმცა დეკლარაციაში, რასაც ასახავს სოციალური აგენტი, ყოველთვის მისმა შემთხვევაში უფლის წევრი ამ დეკლარაციაში ახალს აწერს, ეს ნიშნავს, რომ გაეჩნა დეკლარაციაში მოყვანილ მონაცემებს და გაეთანხა მონაცემებს. თუმცა, რა თქმა უნდა, ამ ყოველთვის მიუხედავად, მათ რა თქმა უნდა შეუძლია, რომ გაასაჩივროს მონაცემები, თუ კი რომელიმე მონაცემს არ ეთანხმება. პროგრამამ იმ მონაცემებით, რაც ამ ქალბატონს ჰქონდა და ეს მხოლოდ სახლი ხომ არ გაითვალისწინება, ხო? იქ ბევრი კომპონენტია ძალიან და ყველა მონაცემს, რაც არის ასე ვთქვათ, უჯრედის შეფასებისას რაც შედის, ყველა მონაცემს რაღაცა თავისი პატარა წონა აქვს. ვინდა როდის მიანიჭებს თალიკო ზიბზიბაძეს სოციალურად დაუცველი სტატუსს, ან როდემდე იცხოვრებს მარტოხელა ქალი გაუსაძლის პირობებში, ჯერჯერობით უცნობია.